მაშასე მივესალმები იაგო ხვიჩიას გამარჯობა. გამარჯობა მერე. მადლობა გადაცემაში. მოგზაურობისთვის სანამ იარაღზე დავწოთ ლაბარაკს. მანამდე გავარკვიოთ თბილისში რატო ვერ იპოვეთ პასუხისგამცემი ნაციონალური მოძრაობიდან. იგივე მელია რომელიც თავმჯდომარეა პარტიის და ასე შემდეგ. პასუხისგამცემი არ მეთქოს პასუხი ვერ იპოვეთ კითხვაზე. ზოგადად რა უნდა? ანუ გამოდიო პასუხისგამცემიც არა. რა უნდა ნაციონალურ მოძრაობას მართლა და რა მიაჩნია მას კონფლიქტის აღმოფხვის გზად. იმათ კი არა კონფლიქტი როგორ გავაღმაოთ. არამედ როგორ აღმოფხვრათ კონფლიქტი. შესაბამისად ჩვენ ხო მოგეხსენებათ, გაცხადებული მიზანი გვაქვს ოპოზიციის პარლამენტში შეყვანა და ხელისუფლებიდან სანაცვლოდ მაქსიმუმის წამოღება. აქედან გამომდინარე, ყველა პარტიისგან გვჭირდება გასაგები პასუხი, რა უნდათ მათ და როდის მიაჩნიათ სწორად პარლამენტში შესვლა. ან თუ პარლამენტში არ შედიან, რა არის გეგმები? იმიტომ რომ მე მინდა რომ ან მე დამიჯერონ, ან მე გადამიყვანონ თავიანთ ჭკუაზე, დამარწმუნონ რომ ქუჩაში ბრძოლით უფრო მეტ შედეგს მივიღებთ. შესაბამისად ამ პასუხს ვეძებ ქართულ პოლიტიკურ სპექტრში დიდი ხანია, მაგრამ თქვენ მოწმე ხართ ალბათ რომ პასუხი არ ამხოდ ნაციონალური მოძრაობისგან, ისინი მარტო რა აღმოჩნდნენ ახლა ამ საქმეში, ვერც სხვა პარტიისგან ვერ გავიგე. ამიტომ ახლა ის პარტიები, რომელსაც პასუხი არ აქვთ ამ კითხვაზე, ერთად აკეთებენ ბოიკოტს და მე ამას შვიდად ვერ შევხედავ, იმიტომ რომ ხედავ რომ ქართული პარლამენტარიზმი ინგრევა. ანუ მათ პასუხი არო მოუწევს ქართლოსებას დანიშნოს ვადამდელი არჩევნები. ხო, მაგრამ მან პასუხში არ შედის მაგალითად როგორ მოუწევს, რატო მოუწევთ, რა ბერკეტი არის ამ წუთას ისეთი რომელიც ქართლოსებას ამას ამისკენ აიძულებს და ასე შემდეგ, ანუ ბევრი კითხვა არსებობს. უბრალოდ ახლა მე არ მინდა რომ ჩვენ როდესმე დაგვავიწყდეს ჩვენი ძვირფასი ხელისუფლება, რომელიც თავად დამნაშავე ამ პროცესში. რა შეიძლება დამნაშავე? ზოგადად იმაში რომ აქამდე მიიყვანა საქმე. ბევრი სხვადასხვა მიზეზის გამო. მათ შორის იმის გამო რომ ფაქტობრივად ადგილი არ დატოვა ქვეყანაში ისეთი, სადაც რამე დავის განხილვა შეიძლება და სირცხვილი არ არის ვინმეს უთხრა წამოიგავარჩიოთ. ასეთი სიტუაცია გვაქვს. რამე გავაკეთოთ? სასამართლოს გულისხმობ. სასამართლოს გულისხმობ თავის თავად ცხადია, მაგრამ იგივე შეიძლება ის იყოს სახელმწიფო ინსტიტუტები, მაგალითად CSKO რო ყოფილიყო, თუნდაც ოდნავი რეპუტაციის მქონე, ოდნავის. ხო, ჩვეულებრივად ასევე შეიძლება და სასამართლოს მაგივრობა გაეწია. მის მერე ქართული ოცნების სტრატეგია იყო რომ მათ მოეხერხებიათ ისე რომ ნაციონალური მოძრაობა არ შესულიყო პარლამენტში და დანარჩენი პარტიები შესულიყო, მაგრამ თვითონ წავიდნენ იმაზე რომ პარლამენტი არ შემდგარიყო. თან საკუთარი აი რა ვიცი, ნაციმოძრაობას დავშლით ამბავიდან დაწቀბული ყველაფრით მიდიოდნენ ამისკენ. ანუ როგორ გითხრათ, აი მოლაპარაკების მაგიდაზე რო ზიხარ, ხო ხვდებით ადამიანებს, რომელიც შენი აზრით ამ მოლაპარაკების მაგიდაზე კონსტრუქციულია თუ დესტრუქციული? აი ეხლა ამ კონკრეტულ საკითხში ქართული ოცნება კონსტრუქციულია თუ დესტრუქციული? ქართული ოცნება პარლამენტში შეესვა. ქართული ოცნება მაგალითად როგორ დავიჯერო, რომ ქართული ოცნება კონსტრუქციულია და მართლა უნდა მოლაპარაკება, როდესაც თქვენ ციცით, რომ ჩვენ ვართ ერთადერთი პარტია, რომელიც ღიად იძახის, რომ ოპოზიციასთან, ოპოზიციის შეყვანა უნდა პარლამენტში და მათთან ერთად უნდა შესვლა კონსტიტუციის შესაცვლელად. და კონსტიტუციის შესაცვლელად ისე, რომ იქ მივიღოთ ის დაპირება, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა დაპირდა ქართულ ხალხს. კაცი გულდაწყვეტილია წასული, ყველა დაპირება ვერ შევასრულე, მაგრამ უმეტესობა შევასრულეო. აი ეს დაპირება ხო ნამდვილად არ შესრულებულა და მე მინდა დავეხმარო ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას მისი ამ უკანასკნელი ერთადერთი შეუსრულებელი დაპირების შესასრულებლად. ამასაც თქვა, ეს ხო ზუსტად ვიცი, დანარჩენი ყველა შევასრულეო. ეს პროპორციული არჩევნები ხო დაგვპირდა და ბუნებრივი ბარიერით და არ არის. ხო, ამაზე ხომ ვერ ითქვის. პროპორციული იქნება, მაგრამ. ხო და წარმოიდგინე მან ხო რომ მან, მაგრამ ბუნებრივი ვარიანტი. არა, ეგ არ არის, რაც ბიზნესმენმა დაგვკვირდა, ეგ მანამდე იყო. ეს ისეთ არსებობდა, როცა ბიზნესმენმა ეს დაგვკვირდა. შესაბამისად, მე მინდა რომ ადამიანს ამე არ გაყმეს იქეთ სანერვიულოდ, მინდა დავეხმარო ქართულ ოცნებას და ნაციმოძრაობას ვარწმუნებ იმაში, რომ ამაზე შესასვლელია, მაგრამ ნახერის თქვა უნდა ქართული ოცნება რატო არ არის ამ კონტექსტში კონსტრუქციული. კონსტრუქციული, იმიტომ არ არის, აი ჩვენ ვართ ერთადერთი პარტია, ერთადერთია ეს მოთხოვნა გვაქვს. და დაგვიდეს მოლაპარაკე, განა მე კი იმას კი ვაფასებ, რომ ამ თვალსაზრისით რაღაც არ უდებს, ვაფასებ. 0-დან 3%-ამდე დებს, 5% ჯობია. მაგრამ ხო გესმით, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ აქ ხო 5% ჯობიაზე არ არის. ჩვენ ხო ერთადერთი პარტია ვართ, რომელმაც მართლა ისე ყველა უნდა შევიყვანოთ პარლამენტში. რაღაცა ფორმით. ჩვენ ხო ერთადერთი შევიყვანო როგორ უნდა. არა, მოგივიდეთ იქ. ამაზე ვილაპარაკოთ. ჯერ მოდი მივიდეთ იქ. ჩვენ ხო ერთადერთი მოთხოვნა გვქონდა, უბარიერო არჩევნები პროპორციული, რაც ბიზნეს დაპირებაც იყო. აი, ცალმხრივად რომ ახლა რო თქვას ქართულ მოწმეებს, ამაზე მოვდივარ. მოდი გავაგრძელოთ საუბარი. ხო ჩვენ გადავიტანდით ყურადღებას იმ საკითხზე, რომელსაც ვერ თანხდებით იქიდან, ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე. რომ გადაიტანეთ აქ. ნუ აი მაგალითად რას ვიზამდი გეტყვი. ყურადღება ხა. ყველა ამბობენ რომ ერთადერთი ოპოზიციას ერთადერთი საკითხი არის ადამიანები არჩევნები მათთვის. აი მაგალითად მე რო ყოფილიყავი ხელისუფლება.
და ვიტყოდი ეგეთ რაღაცას, რომ აი სიტყვაზე არ ვიჩქაროთ ხალხო, აგერ არ ვიცით ეს. გონია ნაციონალურ მოძრაობას უბარიერო არჩევნები აინტერესებს. ნაციონალურ მოძრაობას შეიძლება უგეთესიც არის 5%-იანი ბარიერი მარტო შევა 20%-ად პარლამენტში. გეთანხმები, მაგრამ ნაციონალურ. ახლა რატო გადაიტანდა მაგაზე ყურა დღეს? ხო, მე ხომ ასე არ საუბრობ. მე ხომ საუბრობ იმაზე, ქართული ოცნების პოზიციიდან რა იქნებოდა სწორი. და ქართული მე ვწდილობ, რომ წარმოიდგინე ნაციონალურ უჭირს გადაწყვეტილების მიღება რაღაცის გამო პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით. შესაბამისად, მას უნდა დაუდო ისეთი არგუმენტი, რომ ამ არგუმენტზე გადახტომა სიკვდილი ჯობდეს. ხო, და რა არის ეს არგუმენტი? აი, მე თუ დამამთავრებებ ვიტყვი მაგ არგუმენტს. ნახე როგორ არის. ჩვენ ხო სამდე ოპოზიციური ერთობა რაზე იდგა, რა იყო შემაკავშირებელი ჩვენი? იყო ის, რომ ფიძინა ივანიშვილმა პროპორციულ არჩევნებზე გადაგვაგდო. ეგ მანამდე. ანუ ოპოზიცია ის გამოც შეკავშირდა ერთმანეთთან. შალვა ნათელაშვილის ოფისში შევიკრებეთ ამის გამო, რომ გვინდოდა პროპორციული არჩევნები. კი ბატონო. შესაბამისად ის 30 კაცი იქ როიჭდა სხვადასხვა პარტიიდან. ხო, ამისთვის შეიკრიბა. თუ ჩვენ გულწრფელები ვიყავით ამ ამბავში, მე გულწრფელი ვარ, ახაც ვაგრძელებ, რომ იგივე მინდა, რაც მაშინ მინდოდა. და ჩვენ წარმოგი რამდენი ლანძღვა ყოფილა ქართული ოცნების მისამართით, ფასილიტატორების პატივის ცენტრი, მთელი ამბავი და როგორც ეს მოაგვარეთ. აი წარმოგიდგინეთ, რომ ქართული ოცნება, რო თქვა, ამას ერთხელ და სამუდამოდ ვასრულებ. აი ჩვენი 90 ხმა ამას ექნება. ეს 4 ევროპული სოციალისტის პოზიციას გავიგებთ, არ ვიცი როგორ იქნება. 90 ასეთი ხმა გვაქვს. ჩვენ მზადვართ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, 9 აპრილს გავიტანოთ ეს კანონპროექტი მისაღებად. თუ შემოვა ოპოზიცია და შემოგვიერთდება ამაში და მივიღებთ ამ ყველაფერს, მაშინ მოდი შევრიგდეთ. და თუ ამას უბარიერო სისტემა შეესთავაზოს, ხო ამას ამბობ? რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ უბარიერო სისტემა რა ინტერესებს ნაციონალურ? ეგ არავინ არ იცის. ეგ არავინ არ იცის, მაგრამ აი ნახე. როგორ არ აინტერესებს ეს წერია იმ მოლაპარაკების ფურცელზე, რა ფურცელის დევს ფასილიტატორებთან და ის მიტანილი ეგ ნაციონალურ მოძრაობის სახელითაც. ჩვენ საუბრობთ იმაზე, ნაციონალურ მოძრაობა არ არის გულწრფელი ამაში. ეს ეჭვი მეც მაქვს, იმიტომ რომ საჯაროდ ამას შენც კი არ იცოდი, რომ ისინი ამას ეთანხმებიან. გესმის? მაგრამ ისინი ამას ეთანხმებიან. ახლა წარმოვიდგინე, რომ ქართულ ოცნებას თუ დაედო, აი რაც მე გითხარი, რომ ამას ვაკეთებ, თქვენ რაც გინდოდათ, ისე მოხდეს, ანუ არ არის რომ აღიაროს პოლიტპატიმარი, არ აღიაროს. არც ერთი საეჭვო კაცი არ იყოს ციხეში, რომელსაც ვინმე შეუძლია თქვას, რომ აი შენ პოლიტპატიმარი ყავს დაჭერილი. ის საკანონმდებლო პროექტი, რომელსაც შეთანხმებულია ოპოზიცია, ელისაშვილი ასე ძახდა. პარალელურად ხო შეიძლება პარლამენტში შევიდეს. და ოპოზიციას ხელისუფლება დაელოდოს პატიოსთან, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, კონსტიტუციის შესაცვლად და შესარიგებლად. ამ პოზიციაზე თუ ნაციონალური მოძრაობა უარს იტყოდა, ან სხვა ოპოზიციური პარტიები. შენი აზრით, ამ პარტიებს რამე პერსპექტივა მე ექნებოდა ქვეყანაში? ისინი უარს ამბობენ, ეხლა გაცხადებული აქვს, ისინი ამბობენ, არც ერთი საკითხი არ გვაინტერესებს, ადამიანები არჩევნები არის მთავარი თემა და დანარჩენი მე მოდი. დანარჩენზე არ ვაინტერესებს, დანარჩენს არ ლაპარაკობენ. ჩვენ ხო საერთოდ აი თქვენც კი არაგიწევით არასოდეს თემა პროპორციულ არჩევნებზე. თემა სუ არის აწეული პოლიტპატიმრებზე. ალეკოს თემა არჩევნები არის მხოლოდ იმ კონტექსში. რა არტევია მე მიმაჩნია რომ მნიშვნელოვანი იქნება თუნდაც 3%-ამდე ჩამოწევა, იმიტომ რომ მომავალ პარლამენტი მრავალფეროვანი იყოს. აი ისევე მიმაჩნია რომ კარგი იქნება ადგილობრივ არჩევნებზე ბარიერის დაწევა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს მნიშვნელოვანი თემაა. ამაზე გუშინ პოსტიც დავწერე Facebook-ზე, მაგრამ ამას არ ითხოვს ოპოზიცია. ოპოზიცია ამბობს, რომ ადგილობრივ ადამიანებს არჩევნების გარეშე არაფერზე აზრი არ აქვს ლაპარაკი. აი გუშინელი განცხადებაში ეგ წერია. ვილაპარაკოთო ხელისუფლებას ეუბნებიან, ოღონდ ადამიანთა არჩევნებს. ის არ გელაპარაკება. ხო და ხელისუფლებას ადამიანთა არჩევნებზე როგორ ვილაპარაკო? რა ვქნათ? ხო, არ ვიცი რა ვქნათ, შენ გეკითხე. მე მაგას ვამბობ პროცესში შენ ხარ, ხა რა უნდა ვქნათ? მე ვაჯანჯღარებ. მე ვაჯანჯღარებ ამ პროცესს, ყველას. ყველას, თელ პოლიტიკურ პროცესს ვაჯანჯღარებ იმისთვის, რომ დავინახო რყევები. მაგალითად, მაინტერესებს 36 კაცი ნაციონალურ მოძრაობაში მართლა, მაგას ხო ვერ დავიჯერებთ, ნებისმიერ 36 რო აიღო, ვიღაცა ერთი ბელადიშკუაზე როგორ შეიძლება დადიოდეს. მართლა. რაღაცაშია ხო საქმე? იპოვე რო ვინმე? არა, ვეძებ, ვეძებ. ჯერ ახლა დავიწყე, მე ახლა დავიწყე ეს. ოღონდ ეს ამაში ხელს მიშლის ქართული ოცნება. წარმოიდგინე ერთადერთი ჩემი მოთხოვნაზეც, ერთადერთი მოთხოვნა მიდევს და იმაზე ისეთი პასუხია, რომელიც მეც კი არ მახსოვს. ქართული ოცნებაზე გავრაზებული ხარ, რადგან უბარიერო სისტემას არ თავს. რა თქმა უნდა, ქართული ოცნება ბევრი ამის გამოა დამნაშავე ამ პროცესში. მაგრამ ის რომ ან ხელოვნურად გაჭედა, არც ერთი პუნქტზე ბოლომდე არ თქვა არაფერი. განაცუდი თქვა ჩემს 5-დან 3-მდე კარგია, განაცუდე, მაგრამ მე არ მაწყობს. მე არ მიღის 5-დან 3-მდე ჩამოწევის გამო პარლამენტში შევიდე, ამიტომ ამას ვერ გამიგებენ. ვერ გამიგებენ ფიზიკურად ბუნებრივი ხალხი ჩათulis რომ მე შევიპარე პარლამენტში იმას კი არა რომ სამი მნიშვნელოვანი რასაც ჩვენ ამბობ. არამედ რომ მე ძალიან მნიშვნელოვანი სამი აი ეს შედეგები რო ავიღოთ რაც ამ არჩევნებზე დაფიქსირდა ეს შედეგები თეორიულად რო წარმოვიდგინოთ გამეორდეს 2024-ში მაშინ პარლამენტში მარტო ოცნება და ნაციონალურ მოძრაობაში ეს იმიტომ 5%-იანია ბარიერი და 5% მარტო ამ ორმა პარტიამ გადალახა.
ამიტომ 3%-ზე ჩამოწევა პირიქით ნიშნავს, რომ ლელო შედის, თქვენ შეძიხართ, დაუშვათ იგივე შედეგები, რომ გაიმეორეთ, თეულად თვალს. ხო, და წარმოგიდგენთ, სხვა პარტიები შევიდა. მაგალითად, ნუ აი ვინ შევიდა? პატრიოტ ალიანსი და ასე შემდეგ. ბატონო, ვინ შევიდა ახლა? ამიტომ მნიშვნელოვანია, რომელი არ უნდა შესულიყო შენი აზრით აქედან, ვინც ახლა შევიდა. ხო, ვინ არ უნდა შესულიყო, ვინ შევიდა იქიდან? საფრთხე ვისგან მომდინარეობს ახლა პარლამენტში, ვინც გადაлаხა ბარიერი? ვისი საფრთხეა? იმისი, რომ ქვეყანა დაიქცეს. 1%-იანი ხო ქონდა ბარიერი ახლა? ხო შევიდა 8 პარტია თუ 9 პარტია? ხო ამაყობს ამ ქართულიოს? არა, გასაფრთხეები 1%-ს მომწონს თანახმარ, უბრალოდ 3%-იც დაკარგვაც არ არის. არა, რატო ეს თორცა შეგვიძლია წამოვიღოთ ბუნებრივი ბარიერი? კი ბატონო, წამოიღეთ, მაგრამ ნინო ბურჯანაძე ემატებოდა ერთი ადამიანი ბუნებრივი ბარიერი რო ყოფილიყო და მე მგონია რომ მე ახლა ხო თავარ თემას გადაუხვიეს კითხვას, რომ სააკაშვილთან შეხვედრას რა ძე რა ხდება, ანუ მიმართეთ სააკაშვილს, გააკრანეთ მასში ნეთერში ვახომ საჯაროდ თქვა, მის გარდა ჩვენ ვეცდებით კომუნიკაციას, თუ შესაძლებელი იქნება. და ანუ სააკაშვილს უნდა თხოვოთ, რომ დაარწმუნოს თავის თანაგუნდელები, გადააფიქრებინოს. არა, მინდა გავიგეთ არგუმენტი აქ იქნება ისეთ რამეს ეუბნება მის თანაგუნდელებს, რომ ყველა აღფრთოვანებულია და ჩვენ გამოვიყურებთ უცნაურად და თურმე ისე ყოფილა საქმე, რომ არც ერთი არ ვართ მართლა შესასვლელი არაფრის გამო. ხო, მე ხო არ ვიცი სააკაშვილს გადააწყვეტილი ზალა. ანუ საბოლოო ჯამში როგორც ვთქვი, შენ ფიქრობ, რომ სააკაშვილის გარეშე ვერ იღებს გადაწყვეტილებას ნაციონალური მოძრაობა აქ. აბა, სხვანაირად ხო შეიძლება ვიღაცა მითხრას, რომ მე გადაწყვეტილებას ამ გადაწყვეტილებას არ მოყვები, იმიტომ რომ და მე გავიგო რაზე მელაპარაკებიან, უფლება მქონდეს. ხო, იცი? არ ვიცი, აბა შემიხარე. არ შეიძლება გაყალბდა და გაყალბებული, პარლამენტში არ შევდივართ. ეს არის რამდენი დეპუტატი დავკარგეთ გაყალბებული არჩევნების შედეგად? რამდენი ადამიანი დავკარგეთ ოპოზიციამ? რამდენი გეკითხვა, ეკითხვა მეც მაგ, მაგრამ ხო და ახლა წარმოვიდგინეთ, როცა ასეთი ისე ამბობენ, რომ ხელისუფლება იცვლებოდა. არა, ნახეთ, როდესაც შენ რამდენი ადამიანი მოგპარეს მაგას ვერ ამტკიცებ. მაგის თქმა, გასაგები მეც მჯერა, შინაგანი რწმენა მაქვს ასეთი მართლა. მაგრამ მაგის თქმა, როდესაც შინაგანი რწმენას შენ რაღაცას უკან ვერ უდებ სასამართლო სტანდარტით მტკიცებულებებს, რთულია. მითუმეტეს რთულია მაშინ, როდესაც შენ ამ რწმენის შესაბამისად პარლამენტარიზმი უნდა ჩაშალო. ასელოდები. იგივეს გეტყვის ისიც. საბეგ თქვენ რომ ფიქრობთ, იმას რომ მე სააკაშვილისგან რაღაცა როგორც ხვდები, როგორც იმედს, რომელიც ანუ რა ვიცი, როგორც კი ვეთქვი ყველაფერზე დამეთანხმებოდი. ასე არ არის. მე უნდა მქონდეს საშუალება შენთან მერაბთან რომ მოვა ცოტა ხან, როგორც კორონაზე მაქვს პოზიცია და აი ამაყიდავდი ვარ, იმიტომ რომ ყველა ჩემს აზრზე გადმოდიხართ ნელ-ნელა. დარჩი სახში არ გაწერიათ ახლა ეკრანებზე არსად. და ასე იცვლება პოზიცია. დარჩი სახში ხელისუფლებას არ ამბობს ხო? ხო და მაგას გეუბნები. მაშინ იყო რელევანტური. და ხო, აი ახლა ახლა არის რელევანტური პარლამენტში არ შესვლა, არის მოდაში. შეხვალ ეშმაკი ხარ. მე მინდა ვთქვა რომ შესასვლელი ახლა პარლამენტში წესით, ისე რომ წესიერად შევიდეთ იქ, წესიერად შესასვლელია პარლამენტში და ამის აზრი მომავალში მინდა აზრი არის ის რომ მომავალში როდესაც საგიჟეთი მოხდება პოლიტიკოსებს რასაც მოაწყობენ, მე მოვიდე შენთან და მერაბ ხო ვიძახთით მე და შენ რომ შესასვლელი იყო პარლამენტში, არ დაგვიჯერეს. აი ხალხი გაიმეტეს ამისთვის. ამის თქმა შემეძლოს და შენ არ მითხრა რომ შენ ხომ მაგაჭკუაზე იყავიო. გავიგე, მაგრამ შენ ამბობ რომ მაგაჭკუაზე არახარ, მაგრამ თან პარლამენტში არ შედიხარ. პარლამენტი არ იქნება მაგაჭკუაზე, არა ვარ, პარლამენტში შესვლა მინდა, მაგრამ პარლამენტში არ შევარ თუ ნაციონალური მოძრაობა არ დამეთანხმება და ბეჭებზე ხელს არ უნდა მე პარლამენტში შევარ შედი. მე მინდა რომ პარლამენტი იყოს ამ ქვეყანაში და ჩვენ პარლამენტის მართავდით ქვეყანას. გავიგე, ხო, მაგრამ ჩემი იქ შესვლა მე რა, აი ნახე რა თვითონ ხდი შენ თავს ნაციონალური მოძრაობის ძევლად, ხო, როცა ამბობ რომ ნაციონალური მოძრაობის გარეშე არ შევალ პარლამენტს. ვერ გავიგე, ვერ გამიგე. ნახე, მე ნაციონალური მოძრაობა არ მითხოვს მარტო. ამ თქვი მიზეზი დატომას ნაციონალური მოძრაობა. რომ ის იყოს პარლამენტი. მართლა პარლამენტი იყოს, კაცო. მე ახლა მურუსიძის სასამართლოში დავნიშნო, მე რა მოსამართლეთ. იურისტი ვარ კვალიფიკაციით. ხო. როდამ ხო არ უნდა წავიდე? მოიცადე, დაუშვათ დაგნიშნოს. რა რატო არის არასწორი? დაუშვათ დაგნიშნეს და აგირჩეს ვადამ უადო მოსამართლეთ. რა, შენ გადაწყვეტილებებს ვერ მიიღებ? რა შეიძლება მე ყველგან მივიღებ? მურუსიძე ხო და მაგაზე ამბობ, ანუ მურუსიძე ერთი მოსამართლე მაინც იქნება, რომელიც მურუსიძე არა გაგარდება მეორე დღეს, არა სისულელია. რა უადო მოსამართლე? სისულელია. რა, უადო არის ნებისმიერი საჯარო მოსამსახურე. ხო, მერე? და რომელი საჯარო მოსამსახურე არის ისეთი, რომელსაც ვერ მიეკარები? ყველა საჯარო მოსამართლე. არა, რას მოსამართლე გეუბნებით, მარტივად გიხსნით, ნახე? მოსამართლე არაფრით არ განსხვავდება საჯარო მოსამსახურისგან. ამ ნაწილში მარტივად მოერგავთ არ დანიშნული. მარტივად რა სტიჩნას მარტო დეპარტამენტის საჯარო მოხელეს კი დაცულია შრომის კოდექსით. აბა როგორ მართავს თქვენი აზრით, როგორ მართავს მურუსიძე? მათზე ზეწოლის საშუალება არა აქვს? დისციპლინა მათზე მათ სხვადასხვა ზეწოლის საშუალება აქვს, ან მანამდე აქვს მათი დავალება შესრულებული და აქედან გამომდინარე დისკრედიტირებულები არიან და 1000 მიზეზი იქნება რითიც მართავს. ეხა იაგო ხვიჩია რო იყოს სასამართლოში უკვე კარგი იქნება. რაგულ ყოველთ უყურებთ? სვათო იქნება ცუდი. ну пилот укурат. იმიტომ იაგო ერთი კაცი მაინც გვეყოლება, რომელიც მურუსიძეს არ დაემორჩილა. არა, იაგო ხვიჩია, როგორც კი იქნება მოსამართლე ამ სასამართლოში. ისე დაემორჩილება მურუსიძეს. არა, რას ლაპარაკო მურუსიძის სისტემის ნაწილი იქნება, ვერავის ვერ დააჯერებ, რომ შერამეში არ ემორჩილები. არა, ვერ დააჯერებ სხვა საკითხი, მაგრამ ხო არ დაემორჩილები. მაგალითად, მაგას ნიშნავს, მეტყვი სხვა რამის შეხედე, ნახე.
არის სასამართლო, მე გეტყვი ერთ მაგალითს. აი მაგალითად არსებობს ესეთი შემთხვევები წინამძღვრობისას იყო და არ შეიძლება ახლაც იყო. საქმე შემოდის საქმეები, შეხარ მოსამართლე. ერთ-ერთი. პატიოსანი კაცია მერაბი. ყველა იცნობს რომ მერაბი პატიოსანი კაცია. მერაბის ეწერება ადმინისტრაციული სამართლა დარღვევები, ვიღაცამ შუქთიშანზე რო გაიარა და ვიღაცა რაღაცა მოხდა. ისეთი არის სამოქალაქო ტიპის და ისეთი როლის ინტერესი არ არსებობს. მერაბი არის თავის ტრიფშია. გონია რომ ბედნიერი კაცია პრინციპული მოსამართლე. საქმე რო შემოდის, მერაბის ნაცვლად ეწერება სიტუაციაზე ვიღაცა სხვა მოსამართლეს. მერაბი ავტომატურად მიუხედავად რომ თავი ანგელოზი გონია, არის ამ სისტემის ნაწილი და საერთოდ ვერ იხედება იქით რა ხდება. ანუ მარტივად ეხა ხო ელექტრონული განაწილება. კარგი ახლა მართლა სერიოზულად ლაპარაკობ. გასაგები ვარ, მე ვფიქრობ რომ ყოველთვის ღირს რაღაც ბრძოლა. ანუ მე არ ვიმ პოზიციაზე ზრით. ხო, მაგრამ აი პოზიცია არის გაუგებარი. რა რა. ჩემთვის თან ამობრო შესვლა კარგიაო, უნდა შევიდეთ. გინდა გაგება მაშინ? ეს არის სწორიო. და თან ამობრო, სწორი კი არის, მაგრამ ამ სტორნაბის მე ვერ გადავდგამ, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა არ შემოდის და შესაბამისად საკონსტიტუციო ცვლილებებს თუ ვერ მივიღებთ, ნუ არ ვერ შევალ. აი ეს არის შენი პოზიცია და რატო იხთი თავს ნაციონალური მოძრაობის ძევლად ვერ ხვდები? არ ვიხთი ნაციონალური მოძრაობის თუ ვერ გამიგე. ვერ გამიგე, ანუ ვერ გიგებ, ამიტომ რომ წარმოვიდგინე რამდენი ხანია მე ამას ვხსნი. აი წარმოიდგინე, წარმოიდგინე, ნახე, მე მინდა პარლამენტში შესვლა. მე ქოცების ოფისში კი არ მინდა სიარული. ანუ შენ ამბობ რომ თუ პარლამენტი საკონსტიტუციო ცვლილებებს ვერ იღებს, ეს პარლამენტი არ არის. არა, ეს რა თქმა უნდა პარლამენტი არ არის, მაგრამ მაგის გარდა საკონსტიტუციო ცვლილებებია თემა? არა, საკონსტიტუციო ცვლილებების მიღების უნარი რო არ გააჩნია, მაგ პარლამენტში რო შედიხარ. მართლა აი რო ჩვენ მოვაგვაროთ კონფლიქტი აფხაზეთთან და კონსტიტუცია შეიძლება დაგვწირდეს შემოს ამ საკითხის მოსაგვარებლად. კონსტიტუციას ვერ ვცვლით. პარლამენტი გვექნება ესეთი რომელიც ვერ შეგვიძლია სრული კონსენსუსის მიუხედავად. რაღაც ნაკლული პარლამენტი იქნება, ოპოზიცია არ იქნება. მე ხელი მოვაწერო ნაკლულ პარლამენტს. შენ თუ ამბობ რომ ეს პოზიცია არის სწორი პარლამენტში შესვლის, იმათ იმათ მარტო სხვა არა, ერთად. იმა ისე რატო იქცევ როგორც ისინი, ვისი პოზიციაც სწორად არ მიგაჩნია. გეტყვით ნახე. აი ეს არის თემა. მისმა უდებულესობა ქართულმა ხალხმა გადაწყვიტა, რომ ამ ქვეყანაში ნაციონალურ მოძრაობას აქვს 27%. ხო, მათყავთ 95 დეპუტატი. ჩვენ ვართ 3 დეპუტატი. ჩვენი წონა ერთმანეთისგან განსხვავდება. მე ზოგადად ქართულ ხალხთან ბევრი პრეტენზიები მაქვს, ბევრი კრიტიკა მაქვს. მათ შორის, რავი, როგორ შეიძლება ვერ დაინახო, რომ ნაცმოძრაობას არ ეკუთვნის 27% და გირჩს მეტი ეკუთვნის ბევრად 3-ზე. აი ეს პროცესი ხო გვაჩვენებს, არ იმსახურებენ, არ უნდა შესვლა. ან ფიზიკურად უნდათ თუ უმრავლესობაში არ არიან პარლამენტი არ იყოს, მათ იქით ქვეყანა დაქცეულა. აი ესა დამოკიდებულება. ხა ჩემი ამოცანა არის, რომ ადამიანებს ვაჩვენო ნაცმოძრაობა როგორ მოძრაობს. როგორ მოძრაობს 8-9 წელია ბოლო და როგორ ანუ ამათმა ბძოლამ ქართული ოცნებისა და ნაცმოძრაობის სანამდე მიგვიყვანა. თუ ახლა ვერ ხედავდით ხალხო თუ საით მიდის ეს ქვეყანა, ახლა ხო დავინახეთ რომ პარლამენტი გააქრეს. თან ისეთი პარლამენტი სადაც ოპოზიციის წევრთა ოდენობა ყველაზე მეტია ისტორიაში. ეგეთი პარლამენტი გააქრეს. შენ ახლა მეუბნები რომ ამ გამქრალ პარლამენტში შევიდე. მე გამქრალ პარლამენტს სამწუხაროდ ვერ დავაბრუნებ 3%-ით. ეს ამასთვის საჭიროა მეტი ეს ნაცმოძრაობა შეუძლია. კი არ მინდა, მაგრამ ესე ვაღიარებ სიმართლეს, შემიძლია ვაღიარო, რომ ნაციონალური მოძრაობის ხელშია, ისე როგორც ქართული ოცნების ხელშია, ამ პარლამენტის შედგომა არ შედგომა. მაგრამ მე მინდა პასუხისგებლობაც აიღოს ნაციონალურ მოძრაობამ თუ ის არ შედგება. და ჩვენ თუ ამ ქვეყანაში იქნება ის, რომ ესენი ვერ მოახდენენ რევოლუციას, დარჩებიან ქუჩაში, რა ვიცი, ანუ შივრებად დაეყრება მათი ისინი რა ქვია, ძველი კოორდინატორები და თანამშრომლები და ასე შემდეგ, რომლებსაც მე გადაიბირებს ქართული ოცნება. ა რაღაც ეგეთი მოხდება. მე ამაზე არ მოხდება რევოლუცია. რასაც ისინი აანონსებენ და უბრალოდ ვერ გაინძრევიან საერთოდ. ამ შემთხვევაში მე მინდა რომ პასუხისგებლობა გავიგე, შეიძლება შენ ამბობ რომ არასწორი არის პარლამენტში არ შესვლა, მაგრამ მეც არასწორად მოვიქცევ, იმიტომ რომ ნუ ნაციონალური მოძრაობის გარეშე იქ საკონსტიტუციო ცვლილება არის. არა, არა, ეგ არ მინდა ნახე, საკონსტიტუციო ცვლილება კი არის მარტო. რაღაცა კრიტერიუმები არსებობს იმისთვის, რომ რაღაცა პარლამენტი არის თუ არ არის. როცა 600,000-ზე კაცის მხარდაჭერილი პარტია, რაღაცა მიზეზის გამო იქ არ არის ფიზიკურად და ხარ შენ პარტია ნაციონალური მოძრაობის გარეშე რო ყოფნიდეთ საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის ხო შეხვიდოთ? კი, მაგრამ არ მოხდა ეგრე. ხო, ანუ ამოდის რა საკონსტიტუციო ცვლილებებია მთავარი. კი, რასაკვირველია, ამიტომაც არის ნაციონალური მოძრაობა ამას დაუკავშირდა. ნაციონალური მოძრაობის ხელში აღმოჩნდა ქართულმა ხალხმა ასე გადაწყვიტა. მე მილიონი საყვედური მაქვს ქართულ ხალხთან. მაგრამ ნუ რას ვიზამთ ახლა? გასაგებია, შენ და ნიკამელიმ რაზე იჭუბეთ. ისე რომ იარაღი მოითხოვე. ან ჩვენ იარაღის ლეგალიზაციის აქტივისტები ვართ, თქვენ ესიცით, ამიტომ მე ნებისმიერ შემთხვევას ვიყენებ იმისთვის, რომ ჩემი მიზნები საჯარო სივრცეში მოხდეს. ზოგადად იარაღის ტარების უფლება ჩემი აზრით საქართველოს ყველა მოქალაქეს უნდა ქონდეს. ჩვენ ვართ ოკუპირებული ქვეყანა, ტერი ყავს გვერდზე. შესაბამისად, აქ წარმოიდგინეთ, აი არა, შენ ერთასაბრძოლებლად წარმოითქვე, ნელი მელიასთან საბრძოლებლად მოითქვე. მაგრამ ნახეთ, მე მიზანს გეტყვით იარაღი რატო, მასეთი ფორმით რატო რაღაც რატო გავაკეთე. აი წარმოიდგინეთ, ერეკლე მეფეს რო ქართველი ხალხისთვის იარაღი აეყარა. ეთქვა რომ თქვენ იარაღის წარების უფლება არ აქვს ლეკიანობის დროს. აი ამაზე
უფრო გასაგები მაგალითი რომ ქვეყანაში აი ადამიანებს უნდა კონდეთ იარაღის დარების უფლება, ჩემი აზრით არ არსებობს. ამას გარდა არის ძალიან ისეთი დაძაბული პოლიტიკური ატმოსფერო ქვეყნის შიგნით. ხალხი აგერ ნაგავი დააყარეს თავზე. და მისი პარტიის ლიდერები გამოდიან და აქებენ, აი კაციაო, ნაგავი დააყარა, ღირსი იყო ისო. წარმოიდგინეთ ასეთ დროს ფიზიკურად შენ რო ითხოვდე, არა მელიამ რა გითხრა ესეთი რომ იარაღი მე რაც თქვი მელიასთან დაკავშირებით მაგაზე მეტის თქმას არ ვაპირებ. ეს არ იყო პირადი კონფლიქტი, ეს იყო პოლიტიკური კონფლიქტი. რას მოყვა ეს კონფლიქტი? იმას რომ მე ვერ გავიგე ნაციონალური მოძრაობისგან პასუხი, რა უნდა და ნაციონალური მოძრაობას ბოლოს და ბოლოს რაზე დაგთანხმდება? ანუ ამ თემას რო შენ თქვი რომ სააკაშვილის გარდა ნაციონალური მოძრაობაში პასუხი ვერავინ ვერ არის. უსაბოლოოდ ესე გამოვიდა, ხო? ეს ეწყინა მელიას რო რას ქვია სააკაშვილის გარდა ჩვენ ვერ ვიღებთ მონაწილეობა გადაწყვეტილებას სააკაშვილის გარეშე. სწორად გავიგე, ხო? დაახლოებით. კი ბატონო, ხო, ნუ რამდენიმე შეკითხვა, ორი შეკითხვა არის მაყურებლისგან. ერთი გეკითხება თუ იაგო ამბობს რომ ის უდიდებულებს ქართულმა ხალხმა გადაწყვიტა რომ ნაცმოძრობას აქვს 27%, რატომ არ ეთანხმება? შეეკითხეთ. ვის არ ეთანხმებიან ხო? ნაცმოძრობას არა, იმათმა ხალხმა გადაწყვიტა რომ ნაცმოძრობას 27% აქვს და არა ის რომ ჩემი 3% რომელიც მე მივიღე იმას ის 27% გადაწყვეტავს, ეგ უმრავლესობით არ წყდება, საღიაზრე არ წყდება უმრავლესობით. მე პრეტენზია მაქვს ნაციონალურ მოძრაობასთან, რომ ისინი 27 საკუთარ 27%-ს აცუდებენ. აი საღაზრს არ ატანენ საკუთარი პარტიის განადგურებას. ამითი ნადგურდება ბევრი რამე ამ ქვეყანაში, მათ შორის პარლამენტარიზმი, მე ამიტომ აწუხებს, რომ ნაციონალურ მოძრაობას კი არ ღელავ. კი ბატონო, მეორე მაყურებელი გეკითხება, არჩევნებში რომ მიიღებდნენ მონაწილეობას, აპრიორი ხელისუფლებაში უნდა მოსულიყვნენ, ნუ აბა რატომ არ შედიან 3%-იანი პარტია პარლამენტში? ამ 3%-იან პარტია მაგის გამო არ არის საუბარი, ჩვენ როცა წამოვედით, მაშინაც ვთქვით, რომ ჩვენი ბოიკოტზე მიერთების მიზანი არის ის, რომ არც ერთი ჩვენი კოლეგა და მეგობარი პარტნიორი იქ არ შედის. მარტო უნდა ვიჯდე ქართული ოცნების ოფისში და მარტო არ დავიჯდები, იმიტომ რომ ის პარლამენტი კი არ იქნება, ის იქნება ქართული ოცნების ოფისი. ქართული ოცნების ოფისშიც მე ვთქვი, საქმე არის რამე, სალაპარაკო არის, მაგრამ პარლამენტი დავარქვა ქართული ოცნების ოფისს, მე ერთადერთი რეპუტაცია მაქვს, ჩვენ არ ვარ დიდარი პარტია, არც დიდარი ადამიანები. კი ბატონო, ჩვენ მარტო რეპუტაცია ახლა არ შეიძლება ხა, როცა ოპოზიცია გეზახის, არ ვიცი, რაღაც კოცებს, მოღალატებს და ასე შემდეგ. რეპუტაცია ჩემი პოზიციისგან. ჩემი რეპუტაცია ახლა სხვა საფეხურზე ადის, ახლა ეს პროცესია ჩემი აზრით, იმიტომ რომ ნებისმიერ სერიოზულ ადამიანს, ვისაც პრეტენზია აქვს სერიოზულობაზე, ესმის გირჩი რასაკეთებს ამ წუთას და სხვა პარტიები რასაკეთებენ. და რასაკეთებს გირჩი? გირჩი ცდილობს ამ ქვეყანაში პარლამენტარიზმის გადარჩენას, გიჟებისგან. პრობლემები ზადარიან საკუთარ ინტერესებს გადაშეწირონ ქვეყანა. კი ბატონო, და თუ ნაციონალურ ვერ დაითანხმეთ, ეს მისია ჩაშლილი იქნება როგორც ვთქვით. არა, არ ვიცი, ეს პროცესია, ჩვენ ახლა დავიწყეთ. გვინდა რომ ქართულ ოცნებამ ხელი არ შეგვიშალოს, ისე როგორც აი ემუქრებოდა ჩვენს პარტნიორებს უფლებამოსილების შეწყვეტა და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში ჩვენ გვჯერა რომ საღიაზრე გამოვიდეს. როგორც შეუწყვეტს ქართული ოცნება ამ უფლებამოსილებას. მე იმედი მაქვს ქართულ ოცნებას აღმოაჩნდება ხუმრობის ნიჭი და ამათ საერთოდ არასოდეს არ შეუწყვეტს მანდატებს. და ესენი სულ იქნებიან. ანუ სულ ჩააგდებენ ასაკი? ესენი ანუ სულ სანამ ამათ სულ უნდა ქონდეთ კარიღია, როცა უნდა პარლამენტში რომ შემოვიდნენ და მანამდე სულ ესე უნდა იყვნენ ქუჩაში. მე ესე მგონია, სანამ არ ჩამოყალიბებენ დასაბუთებულ პოზიციას პარლამენტში რაციონალურად არ შესვლასთან დაკავშირებით. რა უნდათ? ოღონდ ქართულ მოწმემამ ამასთან ერთად რო არ შეწყვიტოს ესე და დადოს უნდა პატიოსანი წინადადება, რომელიც ადამიანებს იმას კერა აფიქრებს, რომელიმე მხარე განადგურდა ან სახელერ შეინარჩუნა რაღაცა. აი მიდრეკილება უნდა არსებობდეს შერიგებისკენ. თუ უნდა შერიგება რომელიმე მხარეს ქართულ მოწმემას ან ნაცმოძრავს ეს შედგება. თუ არ უნდა და ერთმანეთის ჩხუბი უნდათ ისევ. მე მგონი ამან ამოწურა თავისი თავი და ამა თუ ამას გააგრძელებენ ჩვენ ახალი ნორმალური ხალხი, რომლებიც ახლა პირველად გამოვჩნდით ფაქტობრივად საჯარო სივრცეში, მაგრამ თუ ქართულ მოძრაობას შეუწყვიტა დანარჩენ ოპოზიციას, ვისაც დაწერილი აქვს განცხადება მათ უფლებამოსილება, თქვენც მიხვდიხართ და წერთ განცხადებას. იმიტომ თქვენ ჯერ არ აგაქვთ დაწერილი. რა თქმა უნდა, ჩვენ უბრალოდ წახვალ და დაწერთ გამოსვლასთან დაკავშირებით. ეხო 10000 ჯერ გვაქვს, რა თქმა უნდა. არა, მაინც დავაზუსტე კიდევ ერთხელ. დავაზუსტე კიდევ. მადლობა დიდი, იაგო ხვიჩია.